რომელი ფეხბურთელების ფასმა მოიმატა ყველაზე მეტად 2022 წლის პირველ კვარტალში. ინფორმაციას ტრანსფერ მარკეტი აქვეყნებს. ვინ მოახერხა საკუთარი თავის ფასის 20 მილიონი ევროთი და მეტად გაზრდა არასრულ 4 თვეში. ერთ-ერთი მათგანი კატალონიის ბარსელონას ნახევარმცველი გავია. მისი ასაკი 17 წელია. მოქალაქეობა ესპანეთი. ღირებულება 60 მილიონი ევრო, ფასის ცვლილება პლუს 20 მილიონი ევრო. 17 წლის ესპანელი ფეხბურთელი ბარსელონას ძირითადი გუნდის სტაბილური წევრია. მისი პროგრესი თვალნათელია და სანაკრებო დებიუტი ძალიან ახალგაზრდულ ასაკში შედგა. მიუხედავად იმისა, რომ ევროპული ფეხბურთის გიგანტები მის მიმართ ინტერესს გამოთქვამდნენ, ბარსა გავის გაშვებას არ გეგმავს და ახალ კონტრაქტში მისი გამოსყიდვის ღირებულება 1 მილიარდი ევროა. გავის ფასი ნახტომებით იზრდება. 2021 წლის ოქტომბერში 25 მილიონი ევრო ღირდა, დეკემბრის ბოლოს 40 მილიონი ევრო, აპრილში კი უკვე 60 მილიონი ევრო. დუშან ვლაჰოვიჩი, 22 წლის სერბი ფეხბურთელი, რომლის ღირებულება 85 მილიონი ევროა, ფასის მატება კი პლუს 15 მილიონი ევრო. ტურინის იუვენტუსმა სერბი თავდამსხმელი ფიორენტინასგან 91,600 მილიონ ევრო ზამთარში იყიდა. ვლაჰოვიჩი ჯერ ისეთი შედეგიანი ვერ არის იუეში, როგორც ფიორენტინაში იყო, თუმცა მატჩში საშუალოდ 0,5 გოლის გატანა ძალიან ღირსეული შედეგია. ფეხბურთელი მხოლოდ 22 წლისაა და დიდი პოტენციალი აქვს. რაფაელ ლეაო, 22 წლის პორტუგალიელი ფეხბურთელი, რომლის ღირებულება 50 მილიონი ევროა, მატება პლუს 15 მილიონი ევრო. 2019 წელს ლილიდან პორტუგალიელი ნახევარმცველი შეძენისას იტალიურმა მილანმა 29.5 მილიონი ევრო გადაიხადა. ტრანსფერ მარკეტის მონაცემებით კი მაშინ ლეაო 15 მილიონი ევრო ღირდა. ასეა თუ ისე მილანმა არ წააგო. ლეაო ძირითადი გუნდის მნიშვნელოვანი წევრია, ვითარდება და იზრდება მისი ღირებულება. ზუსტად 2 წლის წინ ტრანსფერ მარკეტმა ის 20 მილიონ ევროთ შეაფასა, ახლა კი 50 მილიონ ევრო. ჰიუგო ეკეტიკე, 19 წლის ფრანგი ფეხბურთელი, რომლის ღირებულება ამჟამად 20 მილიონი ევროა, ფასის ცვლილება კი 14 მილიონი ევრო. გასულ სეზონში ფრანგული რეიმსის აღზრდილმა ჰიუგომ პირველ გუნდში რამდენიმე მატჩი ჩაატარა, ძირითადად სათადარიგოთა სკამზეიჯდან რეიმსის მეორე გუნდში თამაშობდა. შემდეგ იყო იჯარის წესით განათხოვება დანიაში. საფხულში მისი სატრანსფერო ღირებულება 600,000 ევროთ შეფასდა. რეიმში დაბრუნების შემდეგ ეკეტიკემ საოცარი პროგრესი განიცადა. 19 წლის ასაკში 21 შეხვედრაში 9 გოლი, სატრანსფერო ფასი ზრდა და ინტერესი მილანის და სხვა ევროპული კლუბების მხრიდან. ჯურიენ ტიმბერი, 20 წლის ნიდერლანდელი ფეხბურთელი, ღირებულება 30 მილიონი ევრო, ფასის ცვლილება 13 მილიონი ევრო. აიაქსის სტრატეგია, ფეხბურთელების განვითარება და სარფიანად გაყიდვა. ტიმბერი იგივე გზას მიხვდა. სულ რამდენიმე დღის წინ მედია წერდა, რომ მანჩესტერ იუნაიტედს მისი შეძენა ზაფხულში სურს. ტიმბერი მეორე სეზონია აიაქსის მთავარი ცენტრალური მცველია, პროგრესირებს და შესანიშნავ ასაკშია. სავარაუდოდ მასზე ფასი ზაფხულამდე კიდევ უფრო გაიზრდება.